მოგესალმებით, მეგობრებო. მე გახლავართ მზია კერესელიძე. დღეს გვექნება ტრენინგი კონკრეტულ თემაზე. საერთოდ ჩვენს ტრენინგებს ქვია ასეთი სახელწოდება: მარტივი ნაბიჯები წარმატებისკენ. როგორ ჩანს, ეხლა კარგად ჩანს მომწერიაბა. მარტივი ნაბიჯები წარმატებისკენ ასეთი სახელწოდებით არის ჩვენი ტრენინგები და ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც აი ეს ტრენინგის მასალა მოგვეწოდა კომპანიის დამფუძნებლებმა, კონკრეტულად ფრანცი შექსოლარმა, და გვითხრა, რომ ჩვენს პარტნიორებს უნდა ვასწავლოთ, როგორი მეთოდით შეიძლება ჩაატარო ტრენინგი შენი გუნდისთვის, რომ მათ წარმატებას მიაღწიონ, ხო? ესე იგი, ფაქტიურად ჩვენ Skyward Community-ის პლატფორმაზე გვაქვს ეხლა უკვე განვითარებული სასწავლო პროგრამები, რომლებიც დაინერგა არამხოლოდ ეხლა, წლები არის ამაზე მუშაობენ, იმ პერიოდისთვის, რაც არის საჭირო შესაბამისობაში არის ეს ტრენინგები. და დღესდღეობით მაგალითად რაც ყველაზე აქტუალური თემები იყო, დაემატა თემა, რომელსაც ქვია როგორ განვასხვავოთ და როგორ ავუხსნათ კლიენტებს, რა არის Skyward Community, რას აკეთებს ეს პლატფორმა და რა არის ასე ვთქვათ სტანდარტული თუ ტრადიციული ქსელური მარკეტინგი. ძალიან ხშირად არის ხოლმე შედარება ამასთან დაკავშირებით, ძალიან ხშირად ფიქრობენ, რომ ამასთან შედარება, ქსელური მარკეტინგის კომპონენტთან შედარება ჩვენი პლატფორმის რაღაც იმიჯსაც დაბლასწევს და ასე შემდეგ, და განმარტებითი ტრენინგი, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს პარტნიორებს, განმარტებითი ტრენინგები საჭირო არის, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ეს ჯგუფებში ჩაატაროთ, ან შეგიძლიათ ეს ჩანაწერები გადაგზავნოთ თქვენს ახალ პარტნიორებს, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გავამახვილოთ ყურადღება აი ასეთი კუთხით, ხო? კომპანია Skyward Community რას აკეთებს პრეზენტაციის დასწრებაზე? შეგიძლიათ პარტნიორები წაიყვანოთ, დაპატრონოთ, უთხრათ, რომ დაესწრონ პრეზენტაციას. იქ გაჟღერდება აუცილებლად პრეზენტაცია, როდესაც სტარდება, რომ ეს არის სახალხო დაფინანსების მეთოდით განვითარებული პლატფორმა, ეს არის crowd investing-ი, ყველაზე გაგონილი ეს სიტყვა, crowd investing-ის მეთოდით განვითარებული პლატფორმა, რომელიც 2019 წელიდან დღემდე ასეთი მეთოდით ვითარდება, მუშაობს, შეუფერხებელი და ძალიან დიდ შედეგებზე და ძალიან დიდ ბრუნვებზეა გასული, იმიტომ რომ რეალურად ამ ფორმატში, რა ფორმატითაც Skyward Community მუშაობს და ყიდის, მუშაობს გაყიდვებზე, ანატოლი ნიცკის ინტელექტუალური საკუთრებით 32%-ის აქციების გაყიდვებზე, ფაქტია, რომ ამ წლების განმავლობაში ყველა ბარიერი გადალახეს და ყველა ნაწილში იყვნენ წარმატებულები. რას ნიშნავს ეს, რომ 15 ეტაპად გაწერილი სამუშაო ფორმატი, რასაც ქვია როგორი მეთოდით უნდა გაიყიდოს ეს აქციები, პირველი კაფსულის ჩადებიდან დაწყებული დღემდე 2022 წელია, ყველა ფუნქცია ფაქტურად შესრულებულია, ეხლა მე 14 ეტაპის ბოლოს ვიმყოფები, დაგვრჩა სულ ერთი ეტაპი ამ სამუშაოს შესასრულებლად და ფაქტია, რომ ძალიან ეფექტურად იმუშავეს ამ მეთოდებით. crowd investing-ის მეთოდი რას ნიშნავს და როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ კლიენტთანაც და პარტნიორთანაც, რა განსხვავება შეიძლება ვაჩვენოთ, დღეს სწორედ ამაზე ვილაპარაკებთ, ხო? რა მეთოდებით მუშაობს Skyward Community-ის პლატფორმა და რატომ არის ეს კითხვები ხშირად და თუნდაც რომ იყოს ეს კითხვები და თუნდაც რომ ეგონოთ, რომ ეს არის ცელური კომპანია, რაში არის მისი უპირატესობები? ამ მეთოდით მუშაობის უპირატესობებზე მაქვს ლაპარაკი, ხო? პირველი რა კითხვასაც ჩვენ ვსვავთ, ეს არის რას ვთავაზობთ ჩვენ ბაზარს. რას ვთავაზობთ? მეორე არის თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია უნდა დააფიქსიროთ, აი თქვენ ახლა როგორც პარტნიორს გესაუბრებით და როგორც კლიენტს გესაუბრებით, ხო? თქვენი პოზიცია უნდა დააფიქსიროთ, თქვენ დღეს პიროვნება, მოქალაქე თუ ამ ქვეყნის მოქალაქე, ხო? ადამიანი, რომელიც დაინტერესდით ამ პლატფორმის ინფორმაციით, რა ეტაპზე მდებარეობთ თქვენ კილოსაკის კვადრატის
ნაკადში, ფულის მოდინების კვადრატში, ხო? აქ არის 4 პოზიცია და ამაზე დაცვილაპარაკებ და რომელში ადამიანი არის დაქირავებული, არის ინდმეწარმე, არის ბიზნესში თუ არის ინვესტორი. ასეთი 4 ნაწილისგან შედგება კიოსაკის კვადრატი, ბევრი ძალიან ცნობილი ფაქტია ეს ამ კვადრატის შესახებ საუბარი, თითქმის ყველა კომპანიებში და ყველა ბიზნესებში ასწავლიან ამას და ინსტიტუტებში და ასე შემდეგ. და რომელ ნაწილში მდებარეობს ადამიანი, რომელიც დაინტერესდა ჩვენი საქმიანობით, რომ კარგად ვაჩვენოთ კონკრეტულად მისთვის რისი მომტანი იქნება ჩვენი პლატფორმა თუ კი თანამშრომლობას დაიწყებს, ხო? და ხონია თუ არა შემთხვევა, აქ ესეთი არის მესამე საკითხი, ხონია თუ არა თქვენ შემთხვევა და ფლობ თუ არა რომელიმე წარმოებლის, რომელიმე კომპანიის ამ პროდუქციის წილს, ესე იგი ხარ თუ არა მეწილე რომელიმე სხვა საქმიანობაში, ბიზნესში, კომპანიაში თუ ასე შემდეგ, ხო? ზოგადად ქსელურ კომპანიებზე თუ ვილაპარაკებთ, რახან ესეთი კითხვა აქვს, ხო, თქვენს კლიენტს, არის საწარმოო ცენტრები მსოფლიო ბაზარზე, ну ესეთი მსხვილები, მნიშვნელოვანები რაც არიან, 5000-ზე მეტია ესეთი კომპანიები. ფაქტი არის, რომ ბაზარზე მუშაობის პროცესში წლების განმავლობაში თუ კი აქ ითვლიან 5000 კომპანიას, ეს ნიშნავს, რომ ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს მათი საქმიანობა. თორე დღეს 5000 კომპანია მსოფლიო ბაზარზე არ იარსებებდა. ფაქტი არის, რომ არის მარკეტინგში ისეთი MLM მარკეტინგზე ლაპარაკი, ხო? ისეთი RAM, რომელიც მუშაობს გაყიდვებზე ძალიან კარგად და ძალიან კარგად მუშაობს და წარმატებულადაც მუშაობენ თვითონ თანამშრომლები და პარტნიორები, ხო? ესე იგი, ფაქტურად რა გამოდის, რომ მაგალითები საიდანაც მოყავს, ეს ყველაფერი წარმატების მაგალითებია. მოდით გადავიდეთ კიოსაკის კვადრატზე, რომელზედაც ახან ჩვენ საუბრობთ და კითხავს უსავ ჩვენ ადამიანს. ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ კიდევაც ეს ფორმატი და ვუთხრათ, რომ რომელ ნაწილში ხარ შენ ამ შემთხვევაში, თუ კი მას ესეთი შეკითხვები აქვს, დაქირავებული მუშაკი ხართ, ბიზნესში ხართ, მეწარმე ხართ თუ ინვესტორი ხართ, ხო? აი საინტერესო არის და არის. დაქირავებული, მოდით გავიაროთ, ხო, ყველაფერი ცალ-ცალკე, ჩავთვალოთ, რომ დღევანდელ ჩვენს არ აქვს ეს გამოცდილება, იოსაკის კვადრატზე კიდევ ერთხელ ახსნათ, ხო? კიდევ ერთხელ ახსნათ. ესე იგი, ეს ნიშნავს რომ დაქირავებული მუშაკი ნიშნავს დაგვთხელ ფასი, დამოკიდებული ხარ დამსაქმელზე და რამდენად არის სტაბილური თქვენი ხელფასი, ან აი ეს სამსახური, რომელზედაც ესე იგი თქვენ ხართ ორიენტირებული ამ წუთში, რამდენადაც ხართ დაქირავებული, ხო? ესე იგი, ამ შემთხვევაში ადამიანი უფიქრდება თავის პოზიციას და ფიქრობს, რომ მე ვარ პირველ კვადრატში, ხო? თulis რომ ასე არის. მეორე არის მეწარმის პოზიცია. თქვენ გაქვთ საკუთარი სამუშაო ადგილი, მეწარმეებზანდებით. მუშაობ საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი. დამოკიდებული ხარ საბაზრო მოთხოვნილებებზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის დამოკიდებული რაღაცაზე, ბაზარზეა დამოკიდებული, პროდუქცია არის და 1000 რამეზე, ხო? ასევე არის თუ არა ეს შეზღუდულია, შეუზღუდავი შემოსავალი, შეზღუდულია მეწარმის შემოსავალი, იმიტომ რომ თვითონ აკეთებს ყველაფერს და შეიძლება 24 საათის განმავლობაში, ესე იგი, მეწარმემ გააკეთოს ისეთი სამუშაო, რომ რაღაცა დროის განმავლობაში არის საჭირო, რომ ან იმუშაოს, ხო? შეუძლებელია 24 საათი იმუშაოს, უნდა დაიშეროს, შაბათი კვირა უნდა კონდეს და ფაქტიურად აი ეს შეზღუდული საქმიანობა, რაც მეწარმეს ავალია და თვითონ აკეთებს ყველაფერს, ხო? დამოკიდებულია შემოსავალთანაც. ამიტომ როგორც დრო აქვს შეზღუდული მას, რომ 24 საათის განმავლობაში სულ მაგალითად სტომატოლოგი სულ ვერ მიიღებს პაციენტებს, პაციენტს სჭირდება, თქვათ, განსაკუთრებულად, თქვათ 1 საათი უნდა მოანდომოს მის მომსახურებას, კბილს ის ვერ გაუკეთებს, ხო? და თუ კი 1 საათი უნდა მოანდომოს, რამდენი საათი აქვს სულ საშუალება, რომ მან იმუშაოს, ეს ნიშნავს, რომ თვითონ პაციენტი უკვე განსაზღვრულია რაოდენობა დროში და რამდენი შეიძლება ქონდეს შემოსავალი, ხო? ესე იგი, შემოსავალი შეზღუდული გამოდის, პირობითად თავისუფლებაც შეზღუდულია, იმიტომ რომ თუ არ იმუშავაფული არ აქვს და ასე ვთქვათ, ჩარჩოებშია მოთავსებული მეწარმის ცხოვრება. თუმცა ცუდი არ არის მეწარმეობა შენელია. აი აქ თუ კი კარგად აუხსნით ადამიანს, რა კითხვები გაქვთ, რა საკითხები გაინტერესებთ კონკრეტულად, რომ მეწარმე მიხვდეს ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით ჩვენ პლატფორმაზე, რა შეიძლება მან მიიღოს. ხო, აი აქ უნდა ჩაუღრმავდეთ, თუ კი ის არის მეწარმე, დავარკვიოთ კონკრეტულად მისი სამეწარმეო საქმიანობა როგორი სახით მიმდინარეობს, ხო?
თუ არის ბიზნესში მაგალითად, ხო? თუ თქვენ გაქვთ ბიზნესი. თქვენი სისტემა და ხალხი მუშაობს თქვენზე. კარგია უკვე, ხო? ფინანსური პასუხისგებლობა გაქვთ. საქმიანი რისკები გაქვთ, იმიტომ რომ თქვენია ეს ბიზნესი, შემოსავალი დიდია, კი ბატონო, და თავისუფლებაც გაქვთ. თუმცა ფინანსური პასუხისგებლობის გარეშე და საქმიანი რისკების გარეშე ბიზნესი არ არსებობს. სხვის ხარჯზე ბიზნესს ვერ გააკეთებს ადამიანი, უნდა იყოს თავისთავადი პასუხისგებლობა და ფინანსური ნაწილი თვითონ უნდა აკონტროლოს, ხო? და გადავედით ინვესტორთან. ინვესტორი არის უკვე ასე ვთქვათ, მდგომარეობა, როდესაც ფული მუშაობს თქვენზე, ხო? დრო და ფული სხვისია. მუშაობთ გუნდში. ესე იგი, სხვისი როგორ? დრო და ფული სხვისი როგორ არის? გუნდის მუშაობა საჭირო, გუნდის გაზრდა საჭირო. რისკები, რა თქმა უნდა, არის. შეუზღუდავი შემოსავალიც არის, რა თქმა უნდა. და ფინანსური თავისუფლებაც არის, მაგრამ აი ეს დრო და ფული, რომელმაც თქვენზე შეიძლება იმუშაოს. ეს იმ შემთხვევაში ხდება, როდესაც თქვენ რეალურად აკეთებთ გუნდს, ორგანიზაციას, რომელიც გაძლევს უკვე იმ შემოსავალს, რომელიც თქვენ გჭირდებათ. ეს არის უპირატესობები იმ სხვადასხვა ნაწილისა კიოსაკის კვადრატში, რომელიც შეიძლება ქონდეს ადამიანს, ხო? მოდით განვიხილოთ ახლა განსხვავება კონკრეტულ მაგალითებზე. რა განსხვავება არის SVC-სა და MLM შორის? რა არის ეს განსხვავებები? მოდით ასეთი სახით დავიწყოთ. რას გვაძლევს ეს SVC-ჩე? ჩვენ Skyward Community რას გვაძლევს ჩვენ დღეს? პირველი, რასაც ჩვენ ვუმნებით ადამიანს, ეს არის ტექნოლოგიის წილში, ჩორცა ადამიანს თავაზობს, შეიძინოს აქციები, არის ტექნოლოგიების აქციები, ის პროცენტი, რასაც ანატოლი უნიცკი 2014 წლიდან დღემდე აძლევს საშუალებას ხალხს, ნებისმიერ ადამიანს შეიძინოს, ეს არის ტექნოლოგიების წილი და ეს ნიშნავს, რომ ფინანსების შენახვა და გაზრდა ხდება რეალურად, თუ კი შენ შეიძენ ამ აქციებს დღეს, ხო? მეორე არის დივიდენდები, რომელიც 20% კომპანიის მოგებიდან წლიური 20% განაწილდება აი ამ ადამიანებზე, ვისაც აქვს ნაყიდი ეს აქციო პაკეტები, ხო? ასევე ადამიანს ეძლევა შესაძლებლობა მემკვიდრეობით გადასცეს თავის ოჯახის წევრებს, შვილებს, შვილიშვილებს და ასე შემდეგ, მემკვიდრეობის უფლება გაძლევა. არის დასკვნითი ეტაპები, რომელიც მნიშვნელოვანია, ეს დასკვნითი ეტაპები Skyward Community-ისთვის და ეს ყველაფერი ახლა მიმდინარეობს და ყველა ინვესტორისთვის ეს გახდება პასიური შემოსავალი, როდესაც უკვე რეალიზებული იქნება პროექტები, ხო? პროექტები და თვითონ ზოგადად ის პროექტი, რომელსაც ანტონი უნიცკი გეგმავს, ხო? ეს არის კიდე შეგიძლიათ იცით Skyward Community-ის პრეზენტაციაში ძალიან ბევრია მოგებები, რომელიც შეიძლება რომ დაუსახელოთ თქვენს პარტნიორებს. ჩვენს პრეზენტაციებზე ეს კარგად ჟღერდება ხოლმე და იქაც დაესწროთ და ნახოთ, რა მოგებები შეიძლება კიდევ ჰქონდეს Skyward Community-ის პლატფორმაზე დარეგისტრირებულ ინვესტორს. რა შეიძლება იყოს MLM-ი დღეს? MLM-ი ჭირდება საქონელი და პროდუქცია, რომელიც უნდა გაყიდო. თუ მაგალითად ქსელურ კომპანიაში გაყიდოზე მუშაობს ადამიანი, თუ არ აიღო ეს პროდუქცია თავის ფულით, რა თქმა უნდა, და არ გაყიდა, მას მოგება არა აქვს, შემოსავალი არა. უნდა იყიდო და გაყიდო, უნდა იყიდო და გაყიდო და საკუთარი თავისთვისაც მოიყარო, ხო, რაღაც. მეორე არის ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან. ესე იგი, ერთი არის, რომ თუ შენ ყიდი პროდუქციას, თუ არ გაყიდი ფული არ აქვს, მაგრამ თუ ყიდი გაქვს შემოსავალი და გაქვს კიდე დამატებით შემოსავალი ბონუსი, თუ კი აქაც ყავთ ორგანიზაცია, გუნდი, რომელიც მუშაობს, ყიდი ყიდულობს და ყიდის და აი ამ საქონელ ბრუნვის პროცენტები მოდის შენთან. ეს არის MLM-ის პრინციპი. რატომ მოდის შენთან? იმიტომ რომ შენ ამ გუნდს მიეხმარე, ესწავლა და გამომუშავება მიეღო ამ კომპანიის პლატფორმიდან, ხო? აი ამ MLM-ის ნებისმიერი კომპანია რომ აიღოთ, ფაქტიურად ასეთი პრინციპით უნდა იმუშაოს, ხო? ზუსტად ასეთი პრინციპით. ადამიანების 5-10% ახსნის პასიურ შემოსავალს. რატო წერია აქ ესე, რომ ქსელური კომპანია არის ისეთი პრინციპი, როდესაც თუ დასაწყისში მაგალითად ადამიანები მოდიან და ქმნიან დიდ ორგანიზაციებს და აი ეს 5-10% ნამდვილად შეიძლება აღწევდეს მათ როგორც პასიური შემოსავალი, მაგრამ ყველასთვის ეს შეუძლებელია. ყველასთვის ეს არ ხდება, ხო? გასაგებია, რომ ისეთ არის ბიზნესი, კომპანიები მუშაობენ მოგებაზე და არის რაღაცა პროცენტი გამოყოფილი, რომელიც მიდის, ვთქვათ, ხო, აი ადამიანების მოზიდვის მარკეტინგში მიდის და გადახდებში მიდის ბონუსებში, ხო? ნუ ფაქტია, რომ აქ ისეთი
მაგალითებია მოყვანილი, რომელიც არის ყველა MLM კომპანიაში და რაც შეეხება SVC-ს მოგებებს, აქ კიდევ დაკონკრეტება შეიძლება, როგორ შეიძლება დავინახოთ ჩვენ Skyward Community-ში რა არის ჩვენი მოგება. გარდა იმისა, რომ ტექნოლოგიების წილში ვართ, გარდა იმისა, რომ მემკვიდრობის შეგვიძლიათ გადავცეთ, ხო? აქ კიდე მე შევიტანდი მაგალითად, ახლა არ არის აქ სლაიდში შეტანილი, აქ მე შევიტანდი სწავლების პროცესს, აქ შევიტანდი განვითარების პროცესს, იმიტომ რომ როდესაც Skyward Community-ს პლატფორმაზე ადამიანი შემოდის, ის მარტო აქციონერი არ არის და მარტო ასე ვთქვათ ნოველი არ არის და მემკვიდრობით გადაცემა შეუძლია თავის აქციების, არამედ აქ მიდის პროცესი წლების განმავლობაში, სადაც თუ კი განვითარება უნდათ ადამიანებს და პროფესიონალურად ჩამოყალიბება ამ განხრაშით და პლუს კიდევ სატრენინგო ნაწილშიც სერიოზული მიღწევების გაკეთება შეიძლება და ჩვენ ვართ ერთ-ერთი მაგალითები, მაგალითად საქართველოში საკმაოდ დიდი გუნდი ვართ, რომლებსაც გამოიყენა ყველა ის შეთავაზება, რაც კომპანიას ჰქონდა და ასე მიაღწია ასე თქვა დიდ წარმატებებს, ხო? ხო. მოკლედ, ესე იგი, რა მინდა კიდევ გითხრათ, რომ რეალურად Skyward Community-ის პლატფორმაზე ბევრი შეთავაზებებია, გარდა იმისა, რომ ჩვენ აქციონერები ვართ, მემკვიდრობით გადაცემა შევძლებთ და ასე შემდეგ, ხო? აიქ რა წერია, 4 ჩამონათვალი რაც არის. ყურადღება მივაქციოთ, კიდევ ბევრი მოგებების ამორჩევა და დასახელება შეიძლება აი აქ, ხო? და თქვენს პარტნიორებს ეს ყველაფერი აუხსენეთ. საერთოდ ზოგადად დღევანდელ სიტუაციაში, ბაზარზე, მით უმეტეს პანდემიის პერიოდში ძალიან ბევრი იყო შემოთავაზებები ონლაინ სივრცეში და ისე ზოგადადაც და ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი იყო ისეთი ცოდნა და ისეთი უნარები, რომ მიხვედრილიყავი რა წინადადებები გეძლეოდა, რომ სწორი ინვესტიციები გაგეკეთებინა. და ასე იყო თუ ისე, ძალიან ბევრი ისეთი ინვესტიციები გაკეთდა მაგალითად, რომელმაც წაგებაზე წაიყანა ძალიან ბევრი ადამიანი, პროცენტულად დიდი პროცენტია ასეთი ადამიანებისა, ხო? მაგალითად Skyward Community-ის პლატფორმაზე რისი გაკეთება შეიძლება? კორპორაციული ქსელის წყობა. რა არის ახლა ეს კორპორაციული ქსელი? იცით, ნებისმიერ ორგანიზაციას ყავს თანამშრომლები დაქირავებული რაღაცა რაოდენობა, რომელიც საკმარისი არის, რომ ის სამუშაო შეასრულოს ამ ადამიანების რაოდენობამ. თუმცა, როდესაც ეს არის განუსაზღვრელი და შენ შეგიძლია, რომ შენი შემოსავლები საკმაოდ დიდზე გაზარდო და არ შემოიფარგლო, თქო, 4 თანამშრომლით, რომელიც რაღაც თავის რესურსებს ხარჯავს იმისათვის, რომ შენ მოგება მოგიტანოს, შენ შეგიძლია აი ამ კომპანიაში კონკრეტულად ამ პლატფორმაზე კორპორაციული ქსელის წყობა გააკეთო ისეთი, რომ უსასრულოდ შეიძლება ხდებოდეს ამ ადამიანებისგან მოზიდული ინვესტიციების ბონუსების გაზრდა. და აქ არ არის განსაზღვრული რაოდენობაც, სამი საკმარისია და შენ ეს ბონუსები სულ გექნება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ადამიანი შემოდის შენს ორგანიზაციაში, მით უფრო ახალი რესურსები იბადება, ახალი იდეები იბადება, ახალი ენერგია შემოდის და აი ეს პროცესი ფაქტიურად მუდმივობაში არის. და თუ ერთი ნაწილი ჯგუფისა, რომელმაც ერთი პერიოდი იმუშავა, მერე მეორე ახალი ნაწილი ჩნდება, მერე მესამე ახალი ნაწილი, შეიძლება ის ძველი სამუშავდეს და ახალს დაემატოს და ეს სულ არის ეს ენერგიების ცვლილებები, თუ კი სათავეში ასე ვთქვათ ამ კორპორაციული ქსელის ხელმძღვანელი ექსპერტი, ვინც არის კომპანიაში, არის ძლიერი და უნდა რომ გაუჩერებლივ იმუშაოს და ასე ვთქვათ თავისი ორგანიზაცია მუდმივ საქოეულ ბრუნებში იყოს, ხო? აი ეს გავს მაგალითად ქსელური კომპანიის რაღაცა ნაწილს, როდესაც მოზიდვებს აკეთებ ადამიანებისა, აქციონერებისა, ინვესტიციებისა და მათაც შეუძლებს გააკეთონ იგივე. კი, ეს სურათი შეიძლება გავდეს, რა თქმა უნდა, MLM კომპანიებს. მეორე არის ქსელური მარკეტინგის ელემენტები გამოყენებული. რა არის ეს ელემენტები, მეგობრებო? ქსელური მარკეტინგს აქვს ყველაზე ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი, ეს არის ანაზღაურება, რომელსაც აძლევს ბონუსებს საშუალო პროცენტს თითოეულ ადამიანს. და ეს ხდება იმის ხარჯზე, რომ გაიზარდოს აი ეს კორპორაციული ქსელის წყობის რაოდენობა, ხალხის რაოდენობა გაიზარდოს. თუ ხალხის რაოდენობა არ იზრდება, აქ ბონუსების გადახდა საშუალო პროცენტის მიცემა თითოეულ თანამშრომელზე ძალიან რთულია, რომ მოხდეს. ამიტომაც ამაზე დაყრდნობით, ხალხის სიმრავლის, ახალი ინვესტიციების მოზიდვაზე დაყრდნობით თითოეულ ადამიანს შეუძლია
აიღოს საშუალო პროცენტი და თითოეული ადამიანი კმაყოფილია თავის გამომშვებით იმის და მიხედვით ის როგორ მუშაობს, ხო? ამას ქვია ქსელური მარკეტინგის ელემენტები გავს, მაგრამ თუ რეალურად შევხედავთ ჩვენ ამას, ნახეთ, ანატოლი უნიცკიმ გადაწყვიტა, მასთან მოხდა ეს შეთანხმება, რომ ასეთი მეთოდით გაყიდულიყო ეს აქციები, მისი აქციები, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც არ არსებობდა მშენებლობა, არ არსებობდა ნებართვები, არაფერი არ არსებობდა, არსებობდა მარტო შექმნილი ეს პლატფორმა და არსებობდა ინგლისში რეგისტრირებული კომპანია, რომელსაც უნდოდა რომ 32% გაეტანა ბაზარზე, გაეყიდა, მაგრამ მას ხომ ვერსად ვერ გაყიდნენ არ არსებული, ასე ვთქვათ, მშენებლობა და არ არსებული პროექტი, მხოლოდ იდეა იყო დაწერილი ბურთელზე, მხოლოდ იდეის გატარა ბირჟაზე, რომ გაყიდო აქციები ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა. და მოიფიქრეთ, აბა არსებობს თუ არა მეთოდი კიდევ სხვა, რა მეთოდით შეიძლება და გაეგო ნახევარ მსოფლიოს მინიმუმ ამ აქციების შესახებ, რომელზედაც ამყარებდა ძალიან დიდ იმედებს ანატოლი უნიცკი. არსებობდა ასეთი მეთოდი, რომელზე დაყრდნობითაც იგი ამ წლების განმავლობაში 7 წელიწადში თუ 5 წელიწადში თუ 3 წელიწადში შეძლებდა თავისი პროექტის განხორციელებისთვის, აი ეს პროცესი ჩატარებულიყო, გაყიდულიყო აქციები, რომ შემოსული თანხებზე დაწყებულიყო მშენებლობა მარინა გორკაში, რომელიც მინსკიდან 50 კილომეტრში მდებარეობს და ეს არის სატესტო პოლიგონი, ამას ქვია უკვე საგამოფენო სადემონსტრაციო მსოფლიო დონის ცენტრი, სადაც ჩამოვლენ ადამიანები, ჩაჯდებიან უკვე ამ სისტემებში, გაისერნებენ, იგზნობენ, გაიგებენ ყველაფერს მის შესახებ, შეკვეთებს და დაკვეთებს გააკეთებენ, ანატოლი უნიცკის შეხვდებიან, იდა შეხვედრებზე მოხვდებიან და ასე შემდეგ. აი ეს ცენტრი, რომელიცაც მარინა გორკას ეკოტექნოპარკი ქვია დღეს, უდიდეს როლს თამაშობს ნებისმიერი პროექტის დაბადებაში მთელს პლანეტაზე, სადაც უნდა დაიბადოს, ამ ცენტრთან უნდა ქონდეს საქმე. აი სწორედ ამ ცენტრში განხორციელებულ სამუშაოებში არის გაკეთებული ინვესტიციები, აქციების სახით გვიჭირავს ჩვენს ხელში, ხო? და თუ კი თქვენ ჩათვლით, რომ მაგალითად ქსელური მარკეტინგის ელემენტებია გამოყენული და ეს რამენაირად იმიჯზე ცუდად მოქმედებს, მინუსებში მოქმედებს, თქვენი ნებაა, მაგრამ მე აქ მხოლოდ პლუსებს ვხედავ და კარგია, რომ ეს ინდუსტრია საერთოდ არსებობს, სარეკომენდაციო ინდუსტრია, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ანატოლი, სხვა შემთხვევაში ანატოლი უნიცკი ვერანაირად ვერ დაყიდა ამ აქციებს ვერსად, ვერ გამოაქვეყნებდა, ვერ დაარეკლამებდა, თუმცა შეიძლებოდა ისეთი რეკლამების გაკეთება, რომ დიდი ფულის გადაეხადა, მაგრამ როგორც აღიხსენეთ, საწესისთვის იყო თანხები ჯერ მინიმუმ, აი ამ ეკოტექნოპარკში საჩვენებელი სადემონსტრაციო ცენტრი მშენებლობა დაწყებულიყო, ხო? და მესამე, კრაუდ ინვესტინგი. კრაუდ ინვესტინგი არის სწორედ სახალხო დაფინანსების მეთოდი, რომელსაც იყენებენ სხვადასხვა კომპანიები, უფრო დიდი კომპანიები, დიდი გლობალური კომპანიები, რომელსაც უნდა განვითარება, არიან დასაწყისში და ეს კრაუდ ინვესტინგი არის ძალიან კარგი საშუალება იგივე რაც გითხარით, ინფორმაციის დატანის, გავრცელებისა და თითოეულ ადამიანის სამოტივაციოდ, რომ მასაც უნდა კონდეს ინტერესი, რატომ უნდა ვილაპარაკო მე ამაზე, რატომ შეიძლება რომ ეს სტრაფად აშენდეს და გაკეთდეს, როდესაც წინ მთელი მსოფლიო და პლანეტაა, ხო? ეს ხომ ჩემთვის არ კეთდება, ეს კეთდება ზოგადად საზოგადოებისთვის, ხალხისთვის, პლანეტისთვის, გადარჩენისთვის, ეკოლოგიისთვის და რა ვიცი რა, აი ესეთი გლობალური ოცნებებისთვის და მიზნებისთვის, კრაუდ ინვესტინგი არის საუკეთესო ამინდა გითხრათ მეთოდი საწყისისთვის ბიზნესის, ხო? ესე იგი, მოდით ავიღოთ ახლა ჩვენ Skyward Community-ში, რას აკეთებს ეს მეთოდი, რა პრობლემების გადაწყვეტა შეუძლია, რა შეიძლება რომ ადამიანებმა მიიღონ აი აქედან, თუ კი ისინი გახდებიან ჩვენი პარტნიორები. ესე იგი, ერთი რასაც ვთქვათ, ჩემ შეხედულებით მე ვაკვეთებდი და ვაგვარებ დღესაც, ეს არის სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა მოხდება, თუ კი ჩვენს Skyward Community-ში გავერთიანდებით. ჩვენი ერთი შესვლით, ჩვენი ერთი ინვესტიცია, ჩვენი ერთი ნაბიჯით, ჩვენი კეთილი ნებით, მოვიტანოთ სიკეთე ისეთ დონეზე, გავაკეთოთ ეს სიკეთე, რომ საშუალება მოგვეცეს ამ უდიდეს გლობალურ პროექტში ჩვენი წილი იყოს და ეს იქნება ერთ-ერთი სატრანსპორტო პრობლემების მოგვარებაში. ერთ-ერთი ჩვენი, ასე ვთქვათ, ხელი რო გაურიოთ, ხო? ასევე Skyward Community ქმნის სოციალურ გარანტიებს. სოციალურ გარანტიებში თუნდაც მოდით ავიღოთ დღეს ყველაზე მეტად რაც არის საქართველოში პრობლემური, ეს არის ყოველდღიური სოციუმი, რომელიც ადამიანებს უჭერთ. თუ კი Skyward Community-ის პლატფორმაზე რეგისტრირებული ადამიანი გააკეთებს რეკომენდაციას, მას ეძლევა ბონუსი. თუნდაც ამ შემთხვევაში მხოლოდ ამ ნაწილში ვილაპარაკოთ, ადამიანს ექნება გარანტია იმისა, რომ შენ სამსახურში ხარ,
არ აქვს მშობა რა ასაკის, რა დიპლომის, რა განათლების ხარ, შენ შეგეძლო მუზიდული ინვესტიციებში კონდეს შემოსავალი, ბონუსი და ეს ბონუსი შეიძლება იყოს მზარდი და საკმაოდ სერიოზული, ხო? ასევე Skyward Community-ის პლატფორმაზე, ვინ შემოდიან ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები შეუძლია რომ შეიქმნას. იგივე ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები, რომელიც მე მინდა რომ შევქმნათ ჩემი საკუთარი თავისთვის, ასევე უქმნით ჩემ შვილებს, მომავალთაობას, საზოგადოებას, პლანეტაზე არსებულ ყველა ხალხებს და უდიდეს გლობალურ საქმეს ვაკეთებ. ხო, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ნოოსფერული განვითარება. ნოოსფერული განვითარება, მეგობრებო, ნიშნავს, რომ თუ კი შენ დღეს ხარ აი ასეთ კომპანიაში, სადაც ძალიან მაღალ დონეზე ისწავლება ახალი ტექნოლოგიები ერთი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ შეხვიდეთ ინსკის საიტზე, თქვენი ხშირად დაინახავთ, როგორ ხდება მოწვევა თანამშრომლებისა საინჟინრო კადრის მუდმივად ვაკანსიებზე ლაპარაკი. ეს არის კადრი, რატომ არის მუდმივად ვაკანსიებზე? იმიტომ რომ საინჟინრო კადრი, რომელიც შეიძლება დღეს ადმი მუშაობდეს, არანაირად არ არის გარკვეული კონკრეტულად სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიებში. არ არის გარკვეული, გასაგებია ინჟინერი და ბევრი საკითხები ესმის, მაგრამ აქ რომ მოდიან თავიდან იწყებენ სწავლას და ეს არის ახალი მიმართულება, ახალი სიტყვა სატრანსპორტო ინდუსტრიაში. და ეს ნოოსფერული განვითარება ნიშნავს, რომ თუ კი ვინმე გადაწყვეტილებას მიიღეს, რომ ამასთან ანტოლინსკის აი ის ტექნოლოგიის ასე ვთქვათ კორპორაციაში დაიწყოს მუშაობა, ჩათვლით რომ ეს არის თაობა, რომელიც განვითარდება სწორედ ახალი ინოვატორული ახალი ტექნოლოგიების მიმართულებით და მას ბადალი არ ეყოლება განვითარების კუთხით და ზოგადად ცოდნის კუთხით ინჟინერიაში. არ ეყოლება ბადალი, იმიტომ რომ ეს არის უახლესი ტექნოლოგიებზე შექმნილი სატრანსპორტო სისტემები, რომელიც ჯერ არ არსებობს და დღეს იქნება და ხვალ იქნება, ასე ვთქვათ, ამ ინდუსტრიაში. სწორედაც ასეთ სფეროში მუშაობა ნიშნავს აი ამ ნოოსფერულ განვითარებას, სადაც ჩვენ კადრს არ ეყოლება, ასე ვთქვათ, კონკურენტი სხვა კუთხით, როგორც პროფესიული კონკურენტი, ხო? ამიტომაც უნდა აირჩიოს დღეს ახალგაზრდა თაობამ კონკრეტულად ეს მიმართულება სატრანსპორტო ინდუსტრიაში მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტი და ეს უკვე დაინერგება უნივერსიტეტებში როგორც პროფესია და ნელ-ნელა შემოემატება კადრი ანტოლი ვინსკის წარმოებას. მაგრამ დღეს, როდესაც საჭიროა უკვე გაკეთდეს და ამზადდებოდეს ეს გზები და ეს ინიბუსები და ასე შემდეგ, დღეს უკვე პირად სწავლებაზე არიან, პირადად სწავლებაზე და ძალიან ასე ვთქვათ, სათურთათებობიან ამ კადრს, რომ ეს ისეთი კადრი მალე მომზადდეს, რომ წარმოება იყოს უფრო აქტიური და სწრაფი. აი რატომ არ არის სწრაფი დღეს ეს წარმოება? იმიტომ რომ კადრი არ არის. კადრს უნდა მომზადება, კადრს უნდა თაობები, რომ პროფესიონალებად ჩამოყალიბდნენ და ამ თაობებში დრო ფაქტიურად არ არის, მშენებლობები უკვე მიმდინარეობს და თუ დღეს ვინმე ფიქრობს, რომ რატომ ასე ნელა მიმდინარეობს, რატომ ვითარდება ეს მშენებლობები ნელა და ასე შემდეგ და ნელა მიდის პროცესები. არაფერი არ მიდის ნელა, უბრალოდ არის პროცესი განათლების, ცოდნის მიღების, განვითარების, მშენებლობის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ინერგება დღეს ხვალ ზეგ და აი ეს უკვე რამდენიმე წელიწადში უკვე ძალიან მაღალი დონის სპეციალისტების გვეყოლება, ხო? ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არის ასეთი სიტუაცია, ხო? რეალურად ადამიანმა უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოს, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. იმუშავეთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. შემოსავლის მიღება ცუდი კი არ არის, მეგობრებო. ყველა სჭირდება დღეს ყოველდღიური სოციუმი და ეს შემოსავალი ადამიანმა უნდა მიიღოს. მაგრამ, როდესაც იგივე შენი შემოსავალი დაკავშირებულია იმასთან, რომ ძალაუნებურად, შეიძლება შინაგანათაც არ ახარ ამ სიზად, მაგრამ ძალაუნებურად გაკეთებინებს სიკეთეს, ძალაუნებურად გამოდის, რომ შეეხმარები ადამიანებს და თუ კი შენ ამას გადაწყვეტილებით გააკეთებ, უდიდეს ასე ვთქვათ, უდიდეს შედეგს მიიღებ იმ კუთხით, რომ შენი დათესილი სიკეთით ცხოვრებაში ექნება ძალიან წარმატებები იმ მიმართულებით, სადაც გინდა რომ იყო წარმატებული. აი ამ შემთხვევაში ადამიანებთან ფული მოდის თავისით. რას ნიშნავს ფული მოდის თავისით? შენ აკეთებს სიკეთეს არა იმიტომ, რომ ფული გჭირდება და დღეს ანატოლი ლინსკისთან მუშაობა არ ამგონია, რომ მილიარდებთან და მილიონებთან იყოს დაკავშირებული და თვითონ თანამშრომლებს უხდიდნენ მილიონიან ხელფასებს და ათასობით ხელფასი ჰქონდათ, იმიტომ რომ თვითონაც ხომ არ არის ამ ზათ იმისათვის, რომ იგი ფასობდეს
როგორც თანამშრომელი ვთქვათ რაღაცა 10000 ევროთ ხელფასზე, ხო? ამიტომ ეს ძალიან საყურადღებოა, რომ შენ ამ სიკეთის კეთება, ეს სიკეთის კეთება რაც შედის ამ საქმიანობაში, მოგიტას ფულს სწორედ იმიტომ, რომ შენ ირჩევ ამ გზას. შენ ირჩევ სიკეთის კეთების გზას და ეს გზა შენ მიიყვანს სწორედ იმ შემოსავალთან, რომელიც შენ შემოსავლის სახით გჭირდება. თუმცა დღეს და ხვალ უნდა ისწავლო, იქეთ უნდა ჩადო ენერგია, იქეთ უნდა ჩადო შენი რესურსი, რომ ხვალ კონდეს ის შემოსავალი ფული, რომ თავისით მოდიოდეს. აი ამ კონკრეტულ ნაწილში, თუმცა მე აქვე ვიტყოდი, რომ სხვა ბიზნესებშიც ასე არის. თუ შენ დღეს არ დაიხარჯე მაქსიმალურად, თუ შენ დღეს არ დაიხარჯე შენი რესურსები, შენი ინტელექტი, შენი ცოდნა, შენი ენერგია, შენი სიყვარული, და არ დაიხარჯე შენ საქმეში, არ ამგონია რომ რომელიმე ბიზნესმა, არა მარტო Skyward Community, არამედ რომელიმე ბიზნესმა შენ მოგიტანოს ის შემოსავალი და ის ფული, რომელიც შენ ბედნიერებას მოგიტანს და წარმატებას და სიხარულს მოგიტანს. მე არ ვიცი ვის როგორ ესმის ზოგადად ბიზნესის კეთება, მაგრამ რეალურად ადამიანი თუ გადაწყვეტილებას ღებულ რო შენ ესეთი საქმე უნდა აკეთო, აქ თუ არის ლაპარაკი გლობალური დიდი და ჩვენი მომავალი თაობებისთვის და ეკოლოგიისთვის და პლანეტისთვის ვაკეთებ საქმეს, მაშინ აქ იმ ხელა სიყვარულინა ჩადო, რომ ასე ვთქვათ, ღმერთიც გიბრუნებს ფულის სახით ამას და ფულის სახით გაძლევს სიკეთეს, სიყვარულს და ასე ვთქვათ წარმატებას ცხოვრებაში, ხო? აი ესენი ყველაფერი არის უცვლელი მეთოდები, რომელიც უნდა გამოიყენოს ადამიანმა და ისარგებლო ახლა მომენტით, რომ შენ გეძლევა შანსი კეთილი საქმეები აკეთო. უდიდესი პროექტია, მინდა გითხრათ, თუ კარგად გაიაზრებს ადამიანი, ძალიან ღრმა პროექტია, ძალიან მნიშვნელოვანი თვითოული ადამიანის მდგომარეობისთვის, ჩვენი შინაგანი მდგომარეობისთვის, რომ ჩვენ იმედიანად ვართ, რომ ჩვენ ვაკეთებთ უდიდეს საკაცობრიო საქმეს ჩვენი მომავლისათვის. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ასე რომ ასე, თუ ჩვენი თაობა ამას არ გააკეთებს, ეს არის ფაქტიურად შეუძლებელი უნდა გავაკეთოთ, თუმცა შეუძლებელს ჩვენ უკვე აღარაფერს ხედავთ, ჩვენ გველოდება წარმოუდგენელი რამ. აი ეს სიტყვები, რომელიც დღეს შეიძლება რომ ჩვენ აქედან გავაჟღეროთ, დასამახსოვრებელია ყველასთვის, რომ აი ამ თაობამ, არ ვიცი ეს იქნება ჩემი თაობა, ახალგაზრდა თაობა თუ კიდევ მომავალი, მაგრამ ვფიქრობ რომ ჩემი თაობამ უდიდესი როლი უნდა ითამაშოს, თუნდაც იმ კუთხით, რომ ჩვენ ვაკეთებთ ინვესტიციებს მუდმივად. 2017 წლიდან შემოვედი ამ კომპანიაში და მუდმივად აქციებს ყიდულობ, განუწყვეტლებ ყოველთვის მაგ განმარტება გახსნილი და ყოველთვის ვიღებ ასე ვთქვათ ახალ პაკეტებს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი პროექტია და იმიტომ რომ ჩვენი მომავალი თაობისთვის საჭირო არ გაჩერდეს არც ერთი ინვესტორი, მინიმუმი აკეთოს, მაგრამ იმ მინიმუმითაც აჩვენოს, რომ ხარს უჭერს ამ ასეთ პროექტს, რომელიც ჭირდება ჩვენს მომავალს, ხო? ერთი მაგალითი, აქ კარგი მაგალითია მოყვანილი, თუმცა ეს პირადად ჩემი მაგალითიც არის, ზოგადად ჩემს ცხოვრებიდან აღებული მაგალითი, როდესაც კომუნიკაციებში მოხდა დიდი გარდაქმნები და სატელეფონო ქსელებიდან გადავიდით მობილურ ქსელების, ასე ვთქვათ, სივრცეში, ხო? ძალიან დიდი ცვლილებები მოხდა კომუნიკაციებში და ინოვაციური ტრანსპორტებშიც ასევე. იყო ძველი სახეობის ტრანსპორტები და შემდეგ უკვე გიბრიდებზე და ასეთ მანქანებში გადავედით, ხო? რა თქმა უნდა, ტექნოლოგიებში ესეთი ცვლილებები უნდა მოხდეს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ განვითარების გზა და რა ის, რაც მოგწონდა ვითომ ტელეფონი იყო თუ ეს ძველებული მანქანა და ჩვენ მერე რა რა კარგია და იყოს რა უჭერს ასაჭიროა სხვა, როცა არსებობს დღეს აპრობირებული გამოსილი უკვე რაღაც. ამიტომ თუ კი ჩვენ გვინდა რომ ჩვენი თაობები გაიზარდნენ და განვითარდნენ და ცივილიზაცია იყოს მეტი, რა თქმა უნდა, ახალზე უარის თქმა არაფრით არ იქნება კარგი, არ წარდგება არ ჩვენ შვილებს და არ ჩვენს ქვეყანას და არ ჩვენს პლანეტას, ხო? ჩვენი ინვესტორი, ჩვენი ინვესტორი ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის თანამფლობელი ხდება. აი ჩვენ რამდენიც უნდა ველაპარაკოთ ადამიანს, რას მოგიტანს ეს აქციები, სად გაყიდი, სად იყიდი და ასე შემდეგ. პირველი რაც შეიძლება რომ თქვენ ადამიანს უთხარ, ცოტა იქით არის ეს სლაიდი, მაგრამ თქვენ უნდა უთხრათ რომ თქვენ როგორც ინვესტორი ხართ ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელი. ძალიან ბევრისთვის ეს არის ისეთი უცხო რამ, საქართველოში არ არის მიჩვეული რომ გლობალურ პროექტებში ტექნოლოგიების თანამფლობელები იყვნენ, მაგრამ ჩვენ მათი აზროვნება უნდა მივაწოდინოთ აი ამ სიტყვებს და ამ ინფორმაციას. სხვანაირად ისინი აქციებს არ იყიდიან და
ასეთი მნიშვნელოვანი თემასთანაც ახლოს ვერ იქნებიან, ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ. და აქვე უნდა აუხსნათ, რომ შენ თუ გინდა გახდე თანამფლობელი და თუ გაქვს ამდენი ფული, რომ გახდე ამ ტექნოლოგიის თანამფლობელი, კი ბატონო პირდაპირ შესყიდვით, მაგრამ თუ ჩვენ არ აგვაქვს ამ საშუალება, არსებობს მექანიზმი, მეთოდი, ფორმულები, რომელიც შენ საშუალებას მოხსნებს გახდე თანამფლობელი და რომელიც საშუალებას მოხსნებს შენ შეიქმნა ყოველთვიური ბონუსი, ყოველდღიური ბონუსიც და ასევე ის კაპიტალიც, რომელიც შეიძლება ჩათვალოთ, რომ ასე ვთქვათ, თქვენს ანგარიშზე ირიცხება თანხობრივადაც, გარდა იმისა, რომ გაქვთ კაპიტალი აქციების სახით, ხო? თუნდაც 4 ადამიანი, რომელსაც გავუწევთ რეკომენდაციას და გაწეროთ სამი თვის გეგმა, რა უნდა გავაკეთო ამ 4 ადამიანთან ერთად, თუმცა 4, რომელსაც თქვენ დაბადებთ, 4-ვე არ გახდება ისეთი თქვენი, ასე ვთქვათ, მიზნები რო შეასრულოს, ამიტომ დაეცადოთ, რომ ეს იყოს 10-12 სამჯერეთი მაინც და აქედან ავწება დარჩება 4 ადამიანი, რომელიც მაგალითად ფაქტან ხდება და თქვენთან ერთად გააკეთებს ისეთ ნაბიჯებს, რომ მისთვისაც კარგი იყოს და რა თქმა უნდა თქვენს ჩადებთ მასში თქვენს რესურსებს, ხო? მიზანი უნდა იყოს, რომ ფასდაკლებით იყიდოს მან 100-თან სააქციო პაკეტი, ხო? მაგალითად, რო გავაკეთოთ ერთ კვირაში 5 შეხვედრა, აქედან 4 დავარეგისტრიროთ, რა თქმა უნდა მაქსიმუმზე უნდა ვიმუშაოთ, რას მიიღებს ეს ადამიანი, ხო? მაგალითად, $50 გადაეცხოს შემთხვევაში 5 თვის განმავლობაში რომ გადაეცხოს მოზიდულმა ინვესტორმა, ასე ვთქვათ, ეს თანხა, აქედან 15% გეძლევა $7.50. თუ იღებს პაკეტს, როდესაც ყოველთვიურად რეცხავს $100, ამ შემთხვევაში 15% დარეცხვის შემთხვევაში იღებს $15. თუ $200 იღებს ყოველთვიურად 5 თვის განმავლობაში განმადებას, აქედან 15% თქვენი არის $30 და თუ კი ინო ტრანსაირებს მაგალითად 3 თვის განმავლობაში რომ უნდა გადაიხადოს და თვეში $1000 უნდა შეიძლება ბანკში, ხო, 15%-დან აქ $150 იქნება, მეგობრებო, სულ რომ ავიღოთ მაგალითად, აი 4 ადამიანი, 4-ვე სხვადასხვა ვერსია გავაკეთოთ, ხო? $50-იანი, $100-იანი გადახდა, $200-იანი გადახდა, $1000-იანი გადახდა. სულ ჯამში, აი თითო თვეში შეიტანეს, ე პირველივე თვეში მათ აირჩიეს პაკეტები ასეთი სახით და $202 კვირაში გექნებათ. და თვეში გამოგივართ $800. თუ კი თქვენ აი ამ სამუშაოს ჩადარ. ეს მხოლოდ პირდაპირი რეგისტრაციებია. მხოლოდ პირადი მოზიდული ინვესტიცია და მხოლოდ პირადი რეგისტრაცია, ხო? ასეთი სახით თუ გავაკეთებ, მეგობრებო, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია რას გადაწყვეტავს ადამიანი, რომელ პაკეტს აერჩევს. თუმცა რა არჩევანიც არ მოგააკეთოს, თუ იქნება პატარა პაკეტის არჩევანი გაზრდით ინვესტორების რაოდენობას, თუ იქნება მსხვილი პაკეტის არჩევანი, ეს უკვე კარგია და ჩათვალეთ, რომ 5 თვის განმავლობაში თქვენ გაქვთ სტაბილური შემოსავალი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა უნდა გადაიხადოს თავისი აქციების განმარტების თანხა ყოველთვიურად და ყოველთვიურად თქვენ და შემოვა ეს პროცენტი. ეს ნიშნავს იგივეს, რომ თქვენ აკეთებთ ინვესტიციას SVC-ში $1000, ეს იგივეა, რომ ბანკში ის ინახავს $1000, ხო? ინვესტიციებს დისკონტით იღებთ, თუ კი ამას აკეთებთ 1.40-დან, ესე იგი 40000 წელს იღებს. და მიმდინარე ინფლაციის პირობებში თუ შევადარებთ მაგალითად 15%-იან დანაკარს $1000-დან $150-ია და გჭირდება $150 იმ თქვენი $1000-დან, თუ კი ბანკში იქნება ეს თანხა. რა ჯობია, ნახეთ აქ არის გაკეთებული, რა ჯობია ბანკში დავდოთ ეს და ავიღოთ ჩვენი პროცენტი, თუ Skyward Community-ს პლატფორმაზე შევიდეთ, დავრეგისტრირდეთ და ვიყიდოთ აქციები. რომელი ჯობია, ხო? და აი ასეთი სახით აი ამ ფორმიდან თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ დასკვნა, თუ რა შეიძლება მივიღო. მე ბანკთან შედარებით რა მექნება? ნუ აქ არის ესეთი შედარება, ხო, იმიტომ რომ ბანკშიც არის გაჩერებული ეს თანხა და აქაც ჯერჯერობით გაჩერებულია, სანამ დამთავრდებათ 15 ეტაპი და ჩვენ შევძლებთ სარგებელის მიღებას, ხო? და მეგობრებო, მე მინდა აქ გაჩვენოთ ეს სლაიდი და წაგიკითხოთ ორენ ბაფეტის სიტყვები, იმიტომ რომ ძალიან კარგად ასე ვთქვათ ედრება ჩვენს მუშაობას, ჩვენს სიტუაციას, ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენა იმ ფაში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. თქვენ ხომ დარწმუნებული ხართ, რომ ანატოლი იუნისკის სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიების ნამდვილ ღირებულებაზე ნაკლებია ბევრად ის, რასაც ჩვენ ახლა ვიხდით, ხო? და უკვე ვართ მოგებაში რა ეტაპებიც გავიარეთ. კომპანიისა, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით. ამის შემდეგ თქვენ რჩებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდმივად. ნახეთ,
საერთოდ არ ვიცოდი მე ვინ იყო უორენ ბაფეტი და რას ამბობდა, მაგრამ მე რომ მოვედი ამ კომპანიაში და დავინახე ეს სუფთა მუშაობა, ასეთი დამოკიდებულებები და კონკრეტულად ანატონიუსის ისტორიას გავეცანი, მე გადავწყვიტე რომ სანამ მე შევძლებ და სანამ არის ეს 15 ეტაპი ჯერ კიდევ შანსი გვაქვს, მუდმივად რაღაცა რაოდენობა შევიძინო. ეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ზრდი ყოველდღურად ჩვენი აქციების რაოდენობას და რაღაცა პერიოდის მერე უდიდესი სარგებელი იქნება ჩვენს მემკვიდრეობას და მეც პირადად შემოსავალი, ხო? აი დღევანდელი ჩვენი ტრენინგი მინდა ამით დავასრულო და კიდე ერთხელ გავუსვა ხაზი, რომ თუ კი თქვენ გადაწყვეტილებას მიიღებთ, რომ თქვენ თანამშრომლებთან, პარტნიორებთან, კლიენტებთან ისაუბროთ ასეთი მიმართულებით, რას გვაძლევს კომპანიის თავად კომიუნიტი და თუნდაც შევადაროთ ქსელურ მარკეტინგს, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გააკეთოთ ეს შედარება, ჩათვალეთ რომ მოგებული დარჩებით ამ თქვენს პარტნიორთან და კლიენტთან, იმიტომ რომ კარგად გაარკვევთ თუ რას ნიშნავს და რას მოუტანს მას ჩვენს პლატფორმაზე რეგისტრაცია და თუ პარტნიორულ პროგრამაზე იქნება თანახმა და დაადასტურებს ამ პროგრამას, როგორი შემოსავალი შეიძლება ქონდეს ამ შემთხვევაში თქვენ ახალ პარტნიორს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მადლობთ დღეს ვინც ესწრებოდა ჩემს ვებინარს და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.